ამ დღეებში ალიანსმა უსაფრთხო გზებისთვის წარადგინა ავტომანქანების სავალდებულო ტექნიკური, პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების რეფორმის შუალედური მონიტორინგის შეფასება და ანგარიში, რომლითაც დადგინდა, რომ 2018 წლის იანვარ-სექტემბერში გამონაბოლქვში მავნე ნივთიერებების დასაშვებ ნორმაზე გადაჭარბების გამო დაჯარიმებულია მხოლოდ 5 ავტომობილი. კვლევის შედეგების მიხედვით კი 2018 წლის ოქტომბრის ჩათვლით პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება გაიარა სულ 84,850 ავტომობილმა, რომელთა 32%-ს ხარვეზები დაუდგინდა, თუმცა მათი მხოლოდ 2% გამოცხადდა განმეორებით ინსპექტირებაზე, 30%-მა შესაბამისად აღარ ჩათვალა საჭიროდ ინსპექტირება. რეფორმის კვლევის შედეგებზე ახლა უფრო დაწვრილებით ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის წარმომადგენელთან გამგეობის თავმჯდომარესთან ლალიაშვილთან ერთად დაგვირეკე ტელეფონის ნომერზე 298-93-27 და თქვენც ჩაერთეთ ჩვენს საუბარში და უსვით შეკითხვები ქალბატონ ეკას. დილამშვიდობის და დიდი მადლობა რომ შეძელით და მობრძანდით. ეკა, ვიდრე დეტალებზე ამ გამოკვლევის კვლევის დეტალებზე ვისაუბრებდით, ზოგადად ძალიან მოკლედ რომ შევაფასოთ თავიდან, როგორია თქვენი აზრით ის რეფორმის მიმდინარეობის პირველადი შედეგები, ანუ ეს პოზიტიურია თუ შერეულია თუ პირიქით ნეგატიურია მდგომარეობა? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მენელს და გიორგობას მივულოცავ. მიხარია რომ ამ დღეს მოგვიწია თქვენთან სტუმრობა. რაც შეეხება თავად ამ ინსპექტირების კვლევას, მთავარი მიზანი პირველ რიგში იყო ის, რომ ვიცით რომ წელს დაიწყო პროაქტიულად ეს პროცესი, ტექინსპექტირების პროცესი და ჩვენ ვიცოდით რომ გარკვეული ხარვეზები შესაძლოა ყოფილიყო და ეს კიდეც ხედავდით ამ პროცესში გარკვეულ სისუსტეებს. აქედან გამომდინარე გვინდოდა კიდევ უფრო სიღრმისეულად შეგვესწავლა რა შეიძლება რომ იქნეს ამოწეული უფრო ზემოთ იმისთვის რომ შემდეგ წელს სახელმწიფო და ყველა ჩვენ შევხვდეთ უფრო გამართულად მთლიანად ამ პროცესის მიმდინარეობას. რა გამოიკვეთა? მთლიანად ამ ბუნებრივია გამოიკვეთა ის სუსტი მხარეები, მაგრამ ეს არის პროცესის ნაწილი და ამას ჩვენ არ აღვიქვამთ რაღაც საგანგაშოთ. მთავარია რეაგირება როგორ იქნება ხელისუფლების მხრიდან. აქ გამოიკვეთა ისეთი მიმართულებები, როგორიცაა მენეჯმენტი და თავად მართვა ამ რეფორმის, მონიტორინგი. მოგეხსენებათ, რომ ეკონომიკის სამინისტრო აკეთებს ამ საკითხს და აქ სერიოზულად გვჭირდება კიდევ უფრო მეტი სიღრმისეული მიდგომა ამ რეფორმის მართვასთან მიმართებაში და ეს შემუშავების პროცესში ეს აღმოვაჩინეს, რომ ჯერჯერობით არ არის კონკრეტულად ეს სტრატეგია გაწერილი, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი იყო გარდა ამ სტრატეგიისა და მონიტორინგის სისტემის და ამას დაწვრილებით ვისაუბრებთ, რატო გვჭირდება, რატო არის მთავარი და მნიშვნელოვანი. ასევე გამოიკვეთა სტატისტიკური მონაცემების აღრიცხვიანობის საკითხი, რაც კიდევ უფრო დასახვეწი არის. ჩვენმა მკვლევარებმა ნახეს, რომ თუნდაც ჩაშლილ სტატისტიკაში იქ გარკვეული ხარვეზები იყო, მაგალითად ზოგიერთი ავტომობილი იყო დახარვეზებული, მაგრამ ის პუნქტები, რომლებიც არ უნდა ყოფილიყო მონიშნული იყო და ასე შემდეგ. ანუ საბოლოო ჯამში ეს შემდეგ რაღაც ხარვეზებამდე მიგვიყვანს, ამიტომ ესეც დასახვეწია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია პერსონალი, მისი კომპეტენცია, მისი კეთილსინდისიერება და ესეც გამოაჩინა კვლევამ, რომ ფოკუს ჯგუფებში ითქვა, რომ იყო ქრთამის შეთავაზების ფაქტებიც, თუმცა ჩვენ არ უნდა ვიყოთ მხოლოდ კეთილსინდისიერებაზე დამოკიდებული, იმიტომ რომ აქ უნდა მიმდინარეობდეს ლაივ რეჟიმში კამერები, ეს მონიტორინგი, უნდა იყოს ასევე მისტიური მომხმარებლის ხელით კონტროლი თავად ამ პროცესის სახელმწიფოს მხრიდან. შესაბამისად, ეს ყველაფერი განაპირობებს საბოლოო ჯამში რეფორმის წარმატებას. იქ გამოიკვეთა ასევე სხვა წვრილმანები, როგორიცაა, შეიძლება წვრილმანი ეხლა ვწოდოთ, მაგრამ მომავალ წელს ჩვენ ძალიან ცუდი პრეცედენტი გვაქვს ასევე მართვის მოწვევებთან დაკავშირებით ერთიანად რიგის ტალღის წარმოქმნა, ამიტომ შეიძლება იგივე რამ მოხდეს მომავალ წელს თუ არ იქნება რიგის მართვა. ხალხი მიდის დღეს თავისი კეთილინებით იმ ცენტრებში, სადაც უფრო ხელმისაწვდომია მათთვის, თუმცა არსებობს ვებგვერდი და ეს თქვენი მსმენელისთვისაც საინტერესო იქნება PTI.G. ასევე არის ცხელი ხაზი 1484, სადაც ნებისმიერი ინფორმაცია შეუძლიათ
ამ საკითხთან დაკავშირებით მიიღონ და ასევე ჩაეწერონ ნებისმიერ ცენტრში, რომელიც მათთვის სასურველია. ამიტომ შემდეგი წლიდან აი რიგის მართვა და აი ამ სისტემის კიდევ უფრო გამკვეთრება, მეტი ინფორმაციის მიწოდება მომხმარებლისთვის არის მეტად მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ასევე შემდეგ მეტად მტკივნეულ საკითხს გამონაბოლქს, თქვენ მკითხეთ თუ გნებავთ, მაგრამ ხო, აი თქვენ ბრძანებთ ახლა რიგს და იმას, რომ თქვათ არ არის ყოველ რეგიონობა არ არის დაცული, ანუ ზოგან არის ხალხიბლო მეტი და ზოგან საერთოდ არ არის, ანუ ასეთი ვითარება. ხო, ანუ საინტერესო აქედან გამომდინარე, აი ეს 84850 ავტომობილი, ეს არის საერთო რაოდენობა, ხო, რაც 2018 წლიდან ოქტომბრამდე პერიოდში გაიარა ამ ინსპექტირება. ეს არის ავტოპარკის რაღაცა ნაწილი, ანუ რა ნაწილია ამის გამოკვეთა შეგვიძლია, ვთქვათ, რამდენად ბევრმა მანქანამ გაიარა უკვე ინსპექტირება. რა თქმა უნდა, ეს ის ნაწილია, რომელსაც შეეხო აი ამ წლიდან ეს არის უფრო სამგზავრო და სატვირთო ავტომობილები. ანუ სრულად არის ყველა არა, რა თქმა უნდა, დიახ, რა თქმა უნდა, არა, მაგრამ აქ ყველაზე მთავარი ასევე ის არის, რომ ის რომელიც დახარვეს და ხელმეორედ სრულად არ მივიდა. და თქვენ ძალიან სწორად მივიდიხართ სწორედ ადმინისტრირების საკითხამდე, რაც აუცილებლად უნდა აღინიშნოს. ასევე ამ რეფორმის ყველაზე მთავარი ნაწილი არის ადმინისტრირება ქუჩაში. ჩვენ ეს ნათელი სურათი რომ მოვფინოთ და გავიაზროთ, ერთი არის ადმინისტრირება და მონიტორინგი თავად ცენტრებში იმისთვის, რომ პერსონალი იყოს მუდმივად ტონუსში და იმ რეჟიმში, რომ კეთილსინდისიერად განახორციელოს თავისი საქმე, ისევე როგორც ინსპექტირების ცენტრების ხელმძღვანელები და მეორე ეს არის ქუჩაში მონიტორინგი. ერთი ევალება თავად ამ რეფორმის ფუძემდებელს, ეკონომიკის სამინისტროს და მის დაქვემდებარებაში მყოფ უწყებებს და მეორე ევალება შინაგან საქმეთა სამინისტროს. ამიტომ ეს მონიტორინგის მექანიზმები, რომელიც დღეს ძალიან სუსტია, უნდა გავაძლიეროთ. სწორედ ეს არის მთავარი მიზანი ამ კვლევის, რომ როდესაც საუბრობთ ამ რეკომენდაციებზე, დროულად იქნას ნაბიჯები გადადგმული. სხვა შემთხვევაში თითქოს და მარტივი საკითხები ძალიან გართულებას დიცირთულებს გამოიწვევს შემდეგ წელს. გამონაბოლქვი. ახლა რა დარღვევები აჩვენა, კერძოდ შედარებაში თუ გაუმჯობესება თუ მოიტანა, მოკლედ აი ამ ტექნიკურმა ინსპექტირებამ ჰაერისში მავნე ნივთიერებების თვალსაზრისით. თქვენ იცით, რომ მეორე კვლევაც ჩატარდა ჰაერის ხარისხთან დაკავშირებით, აქ ერთ ლოკაციაზე წერეთლის გამზირი, რომელიც დღეს ყველაზე დაბინძურებულად ითვლება, იმიტომ კი არა, რომ შეიძლება ყველაზე დაბინძურებული იყოს მართლა თბილისში. იმიტომ რომ იმ 4 სადგურიდან, რომელიც თბილისში დგას, შედარებით ქუჩის პირზე არის ეს სადგური, ამიტომ ესე ჩანს, რომ წერეთლის გამზირი არის ყველაზე დაბინძურებული. შესაბამისად, ეს ადგილი ავიღეთ და ეს ოფიციალური მონაცემები, რაც აღერიცხება ყოველდღიურ რეჟიმში, შევაჯამეთ და დავინახეთ, რომ ძირითადად და წამყვანი არის აზოტის ოქსიდი. აზოტის ოქსიდები, ისედაც რომ გადავხედოთ ჩვენ ამ სტატისტიკას, არის მთავარი დამაბინძურებელი, რაც გამოწვეულია დიზელის ავტომობილებისგან. შესაბამისად, ჩვენ დავინახეთ, რომ თუ დღის განმავლობაში ეს ნიშნული და მაჩვენებელი არის თითქმის ორჯერ მეტი, ვიდრე უნდა იყოს, ღამის საათებში ეს ჩამოდის ნორმაზე დაბლა და მკვეთრად იკლებს. და ეს პირდაპირ გვეუბნება, რომ წერეთლის გამზირზე დიზელის ავტომობილების მიერ არის სერიოზული დაბინძურება ჰაერის. და ვთქვი კიდეც, რომ ღამის დილის 3-დან 7 საათამდეა მხოლოდ სუფთა ჰაერი ამ მონაკვეთზე და სავარაუდოდ სხვა უბნებშიც. დიახ. რაც შეეხება CO-ს, ეს უნდა აღინიშნოს, რომ დღეს ჩვენ მხოლოდ CO-ს აღვრიცხავთ და ვაკონტროლებთ ტექნიკური ინსპექტირებით. და ეს არასაკმარისია. ამიტომ რომ CO ამ ეტაპზე არ წარმოადგენს მთავარ და წამყვან დამაბინძურებელს. ყველაზე მთავარი არის აქ მტვრის მყარი ნაწილაკები და ეს აზოტის ოქსიდები, რომლებზეც საუბრობთ. და შემდეგ ეტაპზე აუცილებელია, რომ სხვა პარამეტრებიც იქნეს გადამოწმებული. ხო, და ანუ შედარების საშუალება გვაქვს, თქვათ, რა იყო ინსპექტირებამდე და რა არის ახლა, ანუ პრინციპში იგივე მდგომარეობა. დიახ, სწორედ შევადარეთ, სწორად შევადარეთ 2017 წლის მონაცემები, აგვისტო-ოქტომბერი, ანუ ეს 4 თვე, ივლისი უკაცრავად ოქტომბერი და 2018 წლის ივლისი-ოქტომბერი. მკვეთრი სხვაობა არ არის და
ჩვენ არც გქონდა დიდი მოლოდინი რომ აქ იქნებოდა განსაკუთრებული პროგრესი, მაგრამ იმისთვის რომ დავაფიქსიროთ ეს მონაცემი, ჩვენ ასევე შემდეგ წელს ვაპირებთ იგივე გაზაფხულისკენ, მაშინ როდესაც უკვე მეტი ავტომობილისთვის იქნება სავალდებულო ტექინსპექტირება, მაშინ ვაპირებთ იგივე კვლევის ჩატარებას და იქ უკეთეს შედეგებს, შედარებით უკეთეს შედეგებს ველით. აი აქ ჩვენ თქვენს მონაცემებში არის უფრო სწორად რომ ესე იგი 2018 წლის იანვარ-სექტემბერში გამონაბოლქში მავნე ნივთიერებების დასაშვებ ნორმაზე გადაჭარბების გამო დაჯერიმებულია მხოლოდ 5 ავტომობილი. აი ამით რის სითქმა შეგვიძლია ეგ? ამით შეგვიძლია მის თქმა რომ ადმინისტრირება არის გასაუმჯობესებელი. ქუჩაში პრაქტიკულად გამონაბოლქვზე კონტროლი არ ხდება ავტომობილების. ჩვენ გვაქვს სტატისტიკა, რომლითაც რამდენიმე 1000 ავტომობილი დაჯარიმებულია იმის გამო, რომ ტექინსპექტირება არ გაუვლია, მაგრამ გამონაბოლქვზე არის ძალიან მცირე. იმიტომ რომ ამის თვითონ აღჭურვილობაც არ აგვაქვს, მოდით ვთქვათ. და მომავალ წელს საპატრულო პოლიცია გეგმავს, შინაგან საქმეთა სამინისტრო, პირდება ყოველ შემთხვევაში, რომ ჭკვიან კამერებთან იქნება ბმაში ჩვენი ეს თავად ტექინსპექტირება და თუ არ იქნება მაგალითად რომელიმე ავტომობილი გავლილი თავის დროზე, ჭკვიანი კამერა ამას დააფიქსირებს. დღეს ეს ხდება პოლიციის ხელით, რაც მეტად არაეფექტიანია მეტნაკლებად და შემდეგ წელს მაგრამ გამონაბოლქვს აქ მაინც არის შველება, იმიტომ რომ დღეს ვიცით რომ გარკვეული ვიცით რა არის ეს მოსაზრებებიც, ითქვა კიდეც გამოიკვეთა ეს ვარაუდი რომ გარკვეულ მანიპულაციებსთან გვაქვს საქმე მძღოლების მხრიდან, იმ მომენტში თითქოს და კარგ საწვავს ჩაასხამენ და თქოთ სისტემას მეტნაკლებად ჩაერევიან და გამართავენ და შემდეგ უკვე ეს არის ერთჯერადი, მოკლევადი ამ პერსპექტივაში გადიან ტექინსპექტირებას და შემდეგ კვლავ რჩებიან დამაბინძურებლად. აქედან გამომდინარე, თუ კონტროლი იქნება ქუჩაში გამონაბოლქვზე კონკრეტულად, უკვე აი ამ მანიპულაციას აზრი აღარ ექნება და მდგომარეობა გაუმჯობესდება. ეს პირველ რიგში სახელმწიფოს ინტერესში უნდა შედიოდეს იმისთვის, რომ ნებისმიერ ჩვენ ყველა ვხედავთ ეს ისეთი რეფორმა ამას ვერ დავმალავთ, ვხედავთ ამ გამონაბოლქვის დიდ კვალს. აქედან გამომდინარე, თუ ეს არ გამოსწორდება, ვიტყვით, რომ ამ რეფორმას აზრი აღარ ქონია და ტყუილა ვიშრომეთ ყველამ ერთად. აქვე უნდა ითქვას, რომ ის რასაც ჩვენ ვაკეთებთ ტრანსპორტის სფეროში, ეს არის საშინაო დავალება კავშირისგან, ევროასოცირების ხელშეკრულებით ჩვენ. ეს ვალდებულება ჩვენ. ვალდებულება გვაქვს და ჩვენ არ გვინდა რომ ეს დარჩეს მხოლოდ ესე მონიშნულ შესრულებულ დავალებად. ჩვენ გვინდა რომ ამას ჩვენი საზოგადოებისთვის ქონდეს აზრი და იმოქმედოს სერიოზულად იმოქმედოს გარემოს გაუმჯობესებაზე და საგზაო შემთხვევების შემცირებაზე. იმიტომ რომ ქვეყნები, რომლებიც ნამდვილად კარგად აკეთებენ ამ რეფორმას და მათ ქვეყანაში ძალიან დიდი მნიშვნელობა ყურადღება ექცევა ავტომობილის გამართულობას, მათ შეამცირეს საგზაო შემთხვევები და აი ესეთი საერთაშორისო მოსაზრება არის, რომ ქვეყანაში, სადაც არის ტექინსპექტირება მუშაობს, კარგად 8-დან 15%-მდე იკლებს ავტოავარიები. და სწორედ ეს არის მთავარი მიზანი, როდესაც ჩვენ საუბრობთ ავტოსაგზაო შემთხვევების შემცირებაზე, გამართული ინფრასტრუქტურა, გამართული და უსაფრთხო ავტომობილი, ცნობადობა თავად საგზაო მოძრაობის მონაწილეების და ეს ერთად ქმნის უსაფრთხოებას გზებზე. და ის საინტერესოა შესაბამისად, ხო ვისაც ავტომობილი ყავს და გაიაროს ტექნათვალიერება მისთვის ალბათ ცნობილია, მაგრამ საზოგადოებამ ზოგადად რო იცოდეს, რაზე მოწმდება ეს ავტომობილები, რამდენად სრულფასოვანია, სრულყოფილია მათი ინსპექტირების დროს, ყველა ნაკლი რამდენად შეიძლება რომ გამომჟღავნოს. ჰაერზე უკვე გამონაბოლქვზე უკვე ვილაპარაკეთ, რომ სრულფასოვნა და ჯერჯერობით ამის გაკეთება შეუძლებელია. აქ მოწმდება ის ელემენტარული მაჩვენებლები, რაღაც ის ნაწილები, რაც უნდა ჰქონდეს ელემენტარული უსაფრთხოებისთვის ავტომობილს და აქ საუბარია სამუხრუჭე სისტემის გამართულობა, საჭის მექანიზმი, მაშუქები, თავად გარეგანი და შიში და მდგომარეობა ავტომობილის არ უნდა იყოს გაბზარული საქარემინა. ეს არის 7 პარამეტრია საბოლოო ჯამში და რა თქმა უნდა გამონაბოლქვი. ეს ისეთი ელემენტარული საკითხებია,
რა თქმა უნდა არ არის ეს ევრო სტანდარტებთან ჯერჯერობით მიახლოებული, თუმცა ეს არის ნაწილი და მოსალოდნელია რომ შემდეგ წლებში უკვე გადაიდგას ნაბიჯები და კიდევ უფრო გართულდეს. ამიტომ თუ დღეს ჩვენ ეს ვერ დავაკმაყოფილეთ, მომდევნო წლებში გაგვიჭირდება სრულად ამ პაკეტის დაკმაყოფილება. აქვე უნდა ითქვას, რომ დიდი ნაწილი ჩვენი ავტოპარკის არის ძალიან ძველი. 1,200,000 ავტომობილიდან სადღაც 45% არის 20 წელს გადაცილებული. მაგრამ მთლიანი ავტოპარკის 91% არის 10 წელს გადაცილებული და ეს ავტომობილები ძველდება ყოველწლიურად. შეიძლება იყოს ძველი ტრანსპორტი, მაგრამ იყოს გამართული. თუმცა აქვე უნდა ვთქვათ, რომ 20 წლის ავტომობილს სტანდარტი ძალიან დაბალი აქვს და იმას ვერ მოვთხოვთ ჩვენ ვერავითარ შემთხვევაში სხვა სტანდარტს, რაც წარმოებელმა მას მიანიჭა. გარდა იმისა, იგივე შემთხვევა იქნება გამონაბოლქთან დაკავშირებით და არის კიდეც 0.8 არის დასაშვები ყველაზე მინიმალური ნორმა გამონაბოლქვის, ანუ შედარებით ახალი ავტომობილებისთვის, მაგრამ 4.5-მდე არის სტანდარტი დაწეული ძველი ავტომობილებისთვის, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ ჩვენ ეს გამონაბოლქვი გვექნება, მაინც გარემოს დამაბინძურებლებად დავრჩებით. აქედან გამომდინარე და მივდივარ იქეთკენ, რომ ავტოპარკი უნდა განახლდეს. ეს არ არის ერთწლიანი გასაკეთებელი საქმე, ეს არის მრავალწლიანი, მაგრამ ხელისუფლების მისამართით ვიტყოდი, რომ უნდა გარკვეული სტიმულირება მისცეს ძღოლებს, საზოგადოებას, რომ ახალი ავტომობილები უფრო ხელმისაწვდომი გახდეს, ვიდრე ძველი იგივე განბაჟების საკითხი, იგივე სხვა პროგრამები არ დაინერგოს და მოხედოს ამ საკითხს, იმიტომ რომ მხოლოდ ტექ-ინსპექტირება ჩვენ ამ პრობლემას ბუნებრივია ვერ მოგვიგوارებს და ასევე საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი მერი თბილისში მუდმივად საუბრობს ამ საკითხზე, მაგრამ თბილისი ხო არ არის საქართველო მხოლოდ, აქ მნიშვნელოვანია სხვა ქალაქებშიც იყოს იგივე პრიორიტეტები, როგორზეც დღეს ვსაუბრობთ ჩვენ თუნდაც თბილისში საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარების თვალსაზრისით ველოსიპედი, თბილისი ამბობენ რომ არ არის კარგი ლანდშაფტი ველოსიპედისტვის, თუმცა ბოლომდე ვერ დავეთანხმები, არის უბნებისა და შეიძლება განვითარდეს ეს ამ სახის ტრანსპორტი, ისევე როგორც ქუთაისში, ზუგდიდში, ფოთში, ყველგან ამ ქალაქებში და კიდევ უფრო მეტ ქალაქში შეგვიძლია ჩვენ ველობილიკები გავაკეთოთ და იქ კიდევ უფრო ხელმისაწვდომია ეს ინფრასტრუქტურა, შედარებით ნაკლები ავტომობილებია, ამიტომ თავისუფლად შეგვიძლია ჩვენ ველოსიპედი საქართველოს მასშტაბით გამოვიყენოთ. და თუ არ ვწდებით ეს ამ კვლევაში ლაპარაკია იმაზეც, რომ ცალკეული შემთხვევები იყო ქრთამის მიცემის შესახებ, ანუ შეთავაზეს ამ ტესტირების ცენტრებში მძღოლებმა იმისთვის, რომ მარტივად დაეძლიათ ეს ამოცანა ტექდათვალიერებისა, შესთავაზეს თუ გადაიხადეს თუ როგორ მოხდა ეს? დიახ, ეს იყო შეთავაზების დონეზე, სხვა შემთხვევაში ალბათ არ იტყოდნენ, მაგრამ ესეც უკვე მიგვანიშნებს იმაზე, რომ ამის შესაძლებლობა უკვე არსებობს და პრეცედენტი დავუშვით. ეს არ არის მანდაც სტანდარტი არ არის, ანუ შეიძლება ზოგან უკეთესად უფრო მკაცრად მოხდეს ინსპექტირება და ზოგან ნაკლებად. ძალიან მტკივნეულ საკითხებს ეხებით და სწორად ეხებით, იმიტომ რომ აქ ერთი ცენტრი გამოიკვეთა ჩვენმა მკვლევარებმა, ესე ხაზგასმით ესე გამოკვეთეს ცენტრი და თქვეს, რომ ამ ცენტრში ყველაზე მეტი დახარვეზება მიმდინარეობს ტრანსპორტის, ეს ნიშნავს და აქ ისეთი ავტომობილები გადიან ტექ-ინსპექტირებას, რომ თითქოს და უფრო კეთილსინდისიერად ახორციელებს, უფრო მკაცრად და უფრო იცავს სტანდარტებს ეს ცენტრი, ასევე პერსონალს უფრო ხანგრძლივი ვადით გადაამზადებს და თითქოს როგორც кейსი რაღაცა, ესეთი ცალკე кейსი ისე გამოყვეს ეს შემთხვევა. და ჩვენ ძალიან გაგვიხარდა, რომ თურმე ასეთი ცენტრებიც არსებობს, რომლებიც ზრუნავენ ამ რეფორმის ესე მაღალ კვალიფიციურად გატარებაზე. და დიახ, აქ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა პერსონალს. როდესაც ხანგრძლივად ამზადებ, როდესაც ყურადღებას უმახვილებ, არა მხოლოდ ტექნიკურ საკითხებზე, არამედ ცნობადობას ამაღლებ თავად პერსონალის და პერსონალმა იცის თუ ის თვალს დახუჭავს, თუნდაც მცირე ხარვეზზე, ამან შეიძლება ძალიან დიდი ზეგავლენა მოახდინოს გარემოზე ან ავტოავარიაზე და თავად ამ რეფორმის დისკრედიტაცია მოხდეს, ამიტომ პერსონალზეა დამოკიდებული ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ უშუალო შეხება აქვს მძღოლთან. გამოიკვეთა ასევე კომუნიკაციის სიმცირე,
და რაღაც სისუსტე, იმიტომ რომ იქ მოსაცდელი ოთახებია და მძღოლებს შეუძლიათ ლაივ რეჟიმში ნახონ მათი ავტომობილი როგორ მოწმდება. მაგრამ როდესაც ეს არ იცოდნენ მძღოლებმა, თითქოს მცირე დეტალია, მაგრამ გარეთ უწევდათ დგომა და საბოლოო ჯამში უკმაყოფილებას იწვევდა ეს ფაქტი. ამიტომ ეს გადამზადების და პერსონალის კვალიფიკაციის ამაღლება არის სახე ფაქტიურად და მეტად მნიშვნელოვანი თავად ამ პროცესისთვის. ქრთამთან დაკავშირებით ჩვენ ვიტყოდი რომ მხოლოდ კეთილსინდისიერებაზე არ უნდა ვიყოს დამოკიდებული, თუმცა ეს ნაწილი მეტად მნიშვნელოვანია. აქ აკრედიტაციის ცენტრს, რომელსაც ევალება მონიტორინგი ჩაატაროს გეგმიური, ასევე არაგეგმიური მონიტორინგის უფლება-მოსილებაც უნდა ჰქონდეს, რომ ინსპექტორი თითოეულ მძღოლში უნდა ხედავდეს მაკონტროლებელს. ამიტომ თითოეული ინსპექტირება, თითოეული ავტომობილის ინსპექტირება მისთვის უნდა იყოს მეტად საპასუხისმგებლო. აი ეს განწყობა გვინდა ჩვენ შეიქმნას ამ მონიტორინგის სისტემის დამკვიდრებით. და მსმენელი გვირეკავს ქალბატონოეკა შეკითხვით, ალბათ დილამშვიდობის გისმენთ? დილამშვიდობის განაცვალე. ჩემი შეკითხვა ასეთია. ტექსტირებას აკეთებენ, ამოწმებენ მანქანებსო და ახლა სადაც მე ვცხოვრობ, ხო? ადი ეცი ვერ შეხვალ იმდენი მანქანები დგას. ერთი ეს, მეორე კიდე ის ვერ გააღებ საშინელი სუნი შემოდის, აი რო გააღებ ანჯერას გაცურთაება გინდა, კიდე არ ის შემოდის გარედან, აი ამას მიაქციეს კარაი, რო იცახონ მარტო ამას ვაკეთებთ, იმას ვაკეთებთ, ფაქტი უნდა იყოს, გაკეთდა თუ შემოწდა თუ რა გაკეთდა, არა ისე ლაპარაკით ყველაფერში იძლება ვილაპარაკოს, ენა უძულოა და რასაც უნდა იმას ელაპარაკეთ. აზროვნების ამბავია და ეს დიდი მადლობა, გიპასუხებთ ეკა. დიდი მადლობა ამ კომენტარისთვის. დიახ, ტექინსპექტირება, სწორედ აი ამიტომ საუბრობ, ტექინსპექტირება დღეს ეკუთვნით სამგზავრო და სატვირთო ავტომობილებს. არ ეკუთვნით ჯერჯერობით კერძო ავტომობილებს, თუმცა ეკუთვნის კერძო ავტომობილების იმ ნაწილს, რომლებსაც მაღალი ძრავა აქვთ, 3.0 და მეტი. მე არ ვიცი რა კატეგორიის ტრანსპორტია საუბარი, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში დიახ, ჩვენ იმიტომ ვსაუბრობ და ბევრი უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ გაკეთდეს საბოლოო ჯამში ეს, რომ აი ესეთი მსმენელი როგორიც ყავდა ბატონი, ასეთი უკმაყოფილო ხალხი არ იყოს საბოლოო ჯამში. დღეს ჩვენ შეგვიძლია კიდევ რაღაც ვთქვათ, სახელმწიფოს გულისხმობ, რომ ეს ეკუთვნის ტექინსპექტირება და გამონაბოლქვზე შემოწმება მხოლოდ მაღალძრავიან ავტომობილებს, მაგრამ ხვალ, როდესაც უკვე ყველასთვის იქნება სავალდებულო, ჩვენ ვერავითარ შემთხვევაში ვერ დავიძვრენთ თავს, იმიტომ რომ თუ გამონაბოლქვი კვლავ შემაწუხებელი იქნა, აღმოჩნდება, რომ რეფორმით უკმაყოფილოა საზოგადოება და რაღაცნაირად არასწორად გამოგვივა ეს. და რაოდენობრივადაც ალბათ უფრო ხალხმრავალი ეტაპი, ანუ უფრო დიდი ნაკადები ეხლა უნდა იყოს, ხო? სავარაუდოდ როგორ არის ავტოპარკში კერძო მანქანების რაოდენობა მეტია ალბათ, ხო? დიახ, კერძო ავტომობილები მეტია, მაგრამ აქ არის ასევე ეტაპობრივად იგივე რიგიანობა რო ავირიდოთ თავიდან. ესეთი გრაფიკი არის თავად ავტომობილის პასპორტში, როგორც არის რეგისტრაციის თარიღი მინიშნებული, იმ დრომდე გვაქვს ჩვენ ვადა გავლის. მაგალითად, თუ ჩემი ავტომობილი არის იანვარში რეგისტრირებული, მე 20 იანვარს, მაგალითად 20 იანვრამდე უნდა მოვასწროთ, სხვა შემთხვევაში 21-ში ან 22-ში პოლიციამ გამაჩეროს დამაჯარიმებს. და საკმარისი რაოდენობით არის ტესტირების ცენტრები ქვეყნის მასშტაბით. დიახ, ამ ეტაპზე არის 40-მდე ინსპექტირების ცენტრი, ჩვენ უნდა აღვნიშნოთ, რომ 10 ცენტრში ასევე შესულია პოლიცია, საგადასახადო საგამოძიებო სამსახური, რომელიც ამოწმებს, იმიტომ რომ იყო გარკვეული ეჭვები, რომ მიმდინარეობდა გადაცდომები და ძალიან კარგია, რომ სახელმწიფო ამაზე ძრუნავს, რომ ასეთ დონეზე ამოწმებს, თუმცა ეს არის იმ ფორს-მაჟორულ მდგომარეობაში და რეჟიმში უნდა შევიდეს პოლიცია, ასე ვფიქრობ, სხვა შემთხვევაში იმდენად კარგად უნდა იყოს მონიტორინგის სისტემა აწყობილი, რომ არ დაჭირდეს გადაცდომები იყოს მინიმუმამდე დაყვანილი. ცენტრების რაოდენობა ასევე მზადდება მომავალი წლისთვის კიდევ 51
ცენტრი, სადაც პრაქტიკულად შეფერხება არ უნდა იყოს, თუ იქნება სწორად დაგეგმვა ამ ვიზიტების და ამასაც მნიშვნელობა აქვს ინფორმირებულობის კუთხით, როგორც აღნიშნე, ონლაინ რეჟიმში ან ცხელ ხაზზე დარეკვით მოხმარებლებმა შეუძლიათ და თუ წინასწარ პირდაპირ ადგილზე მისვლა და ადგილზე შეუძლიათ, მაგრამ შესაძლოა რიგით, როგორც ექიმთან ვეწერებით დღეს წინასწარ და ცოცხალ რიგში დგომა არავის გვინდა, იმიტომ რომ მეტ დროს გვართმევს, იგივე პრინციპი იქნება. და არ არის ხანგრძლივი პროცედურა, როგორც ვიცით, ხო, მალე პროცედურა არ არის ხანგრძლივი, ალბათ 20 წუთი დაგჭირდება ამისთვის. აქ არის როგორც დათვალიერება, ვიზუალური დათვალიერება ინსპექტორის მხრიდან, ასევე არის თვითონ კომპიუტერის მიერ შემოწმება იმ ძირითადი პარამეტრების, მაგრამ აქვე უნდა ითქვას, რომ აქ არის გარკვეული ესეთი პარამეტრები, რომლებიც არის საშიში, ესე საშიშად აღირიცხება და არის შედარებით მსუბუქი. აქ მნიშვნელოვანია პერსონალმა აღრიცხოს სწორად, იმიტომ რომ შესაძლოა ღვედის დაზიანება არ ჩათვალოს მნიშვნელოვნად, მაგრამ რეალურად საგზაო შემთხვევის მოხდენისას ამ ღვედმა თავისი ფუნქცია ვეღარ შეასრულოს, თუ ის იქნება დახარვეზებული. ამიტომ ყველა პარამეტრს აქვს მნიშვნელობა. და ქავტონოიკა, თქვენ დასაწყისში ბრძანეთ, მაგრამ თუ შეება ეს თემაც რომ განვავრცოთ, ვინ არის პასუხისმგებელი, რეფორმაზე პასუხისმგებელი ორგანო და რამდენად გვაქვს თქვათ ბაზები, ინფორმაცია იმ რეფორმის მიმდინარეობაზე, სრულყოფილი კონსოლიდირებული ინფორმაცია თუ არის საქმე. სწორედ ეს არის საკითხი, ვინ არის პასუხისმგებელი დღეს ამაზე, ჩვენ ვიცით რომ ეკონომიკის სამინისტრო ახორციელებს აქვე სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტო და აკრედიტაციის ცენტრი, მათ დაქვემდებარებაში მყოფი უწყებები არიან, ვინც ასევე ჩართულია ამ პროცესებში, მაგრამ ესე დოკუმენტურად გასაწერი არის კონკრეტულად ვინ არის პასუხისმგებელი, ვინ აკეთებს ამის ანალიზს, როგორ არის დელეგირებული ეს საკითხი, ეს კიდევ უფრო მკაფიოდ არის გასაწერი და ეს ამ კვლევა მაჩვენა. და ჩვენ მივიღეთ პასუხი, რომ შემუშავების პროცესში ვართ. და ეს არის ალბათ ხელის შემშლელიც ხო მთლიანობაში რეფორმის წარმატებისთვის. რა თქმა უნდა, მკაფიო და ზუსტი დელეგირება გვჭირდება ამ საკითხის, ყველამ უნდა ვიცოდეთ ვის რა გვევალება და უნდა ვიყოთ ძალიან გაბედულები ამ რეფორმის აღსრულების მიმართულებით. და თბილისში უფრო მეტი, თქვენ თქვით რომ არ არის კონსოლიდირებული ინფორმაცია, მაგრამ მაინც საინტერესოა. თბილისში უფრო მეტია, ვთქვათ, ტექნიკურად დახარვეზებული, როგორც ესე ტერმინად ბრძანებთ, ხო? მანქანების რაოდენობა თუ არა აქვს ამას არ გამოკვეთილა ასეთი რამ. ჩვენ ასეთი გამოკვეთილი ინფორმაცია არ გვაქვს, თუმცა სხვათა შორის აი აღსრულების მიმართულებით ჩვენ დავინახეთ, რომ თბილისში არა რეგიონებში უფრო მეტად ხდება აღსრულება და დაჯარიმება ავტომობილების იმის გამო რომ არ აქვთ ინსპექტირება გავლილი, ვიდრე დედაქალაქში და ეს ჩვენთვის იყო ძალიან შემაშფოთებელი, რომ პოლიცია რეგიონებში კარგად მუშაობს, მეორეს მხრივ ეს დამაიმედებელია, მაგრამ თბილისში გვჭირდება კიდევ უფრო მეტი აქტიურობა. და აი თქვენი მონიტორინგის პროცესმა მოიცვა მთელი ქვეყანა თუ აქაც რაღაცა შერჩევით მოხდა შესწავლა? აქაც 7 ინსპექტირების ცენტრი იქნა, 40-დან გამოკითხული, ასე რომ ვთქვათ, და დაკვირვება ჩატარებული ამ ცენტრებში, 5 იყო თბილისში, 2 რეგიონში. და მთლიანობაში ალბათ თავიდან ამით უნდა დამეწყო და უნდა მეთქვა, როგორ ჩატარდა კვლევა, აქ იყო როგორც ფოკუს ჯგუფები, მძღოლების, თავად ინსპექტორების, იყო დაკვირვება თავად პროცესის და ექსპერტების გამოკითხვა. საბოლოო ჯამში ეს რაოდენობრივი კვლევა არ იყო, მაგრამ საერთო ჯამში შეიქმნა სურათი თუ რა ხდება. თავისთავად იქნება კიდე მეტი სიღრმეები, რასაც ვფიქრობ, რომ ფინანსური პოლიცია ამას დადებს, იმიტომ რომ ჩვენ ასევე გვაქვს ინფორმაცია, რომ ისეთი დარღვევები არის, რომელიც ნამდვილად უპატიებელია და ძალიან დიდ ზიანს აყენებს თავად ამ რეფორმას. არ შეიძლება დავასახელოთ რასკოლის ხო? მაგრამ იმედი მაქვს, რომ ფინანსური პოლიცია ამას გამოაშკარავებს და იტყვის. ეს იმისთვის კეთდება, რომ თვითონ ინსპექტირების ცენტრები იყვნენ კიდევ უფრო პასუხისმგებლიანები და არავითარ შემთხვევაში არ დაუშვა, რომ რომელიმე პერსონალმა თვალი დახუჭოს რაიმე დარღვევაზე. და აი ცოტა დრო დაგვრჩა ჩვენი საუბრის დასრულებამდე. 2019 წლიდან უკვე გადადის კიდევ ერთი ახალი ეტაპი იწყება, როგორც უკვე ვთქვით, 2019 წლის იანვრიდან უკვე ყველა მანქანას შეეხება პრაქტიკულად ტექ დათვალიერება. აი კიდევ ვთქვათ, რა გამოწვევების წინაშე დგას პროცესის, რომ შევაჯამოთ, რას ურჩევთ
არჩევთ მძღოლებს თვითონ ამ ტესტირების ცენტრებს და პირველ რიგში თქვენი მონიტორინგიც ალბათ გაგრძელდება, ხო? ჩვენი მონიტორინგი იგივე ტიპის კვლევა გაზაფხულზე განმეორდება. მე მძღოლებს ვეტყოდი ჩვენ ასევე კამპანია გამართე ან გამორთე, აი ესეთი ვიდეო რგოლიც გავაკეთეთ, რომელიც ალბათ არჩევნების შემდეგ გავატელე ეკრანებზე. ეს რეფორმა ტარდება იმისთვის, რომ შემცირდეს ავტოავარიები, გაუმჯობესდეს ჰაერის ხარისხი და ამას მხოლოდ სახელმწიფო ვერ გააკეთებს, თუ ჩვენი თითოეული ჩვენგანის ჩართულობა არ იქნა და რაში გამოიხატება. რეალურად გავაკეთოთ ეს ტექინსპექტირება, შევიკავოთ თავი და ეს კრიმინალია, როდესაც გარკვეულ манипуляციებს ადამიანი ჩადის, იმიტომ რომ ოღონდ გაატაროს და აიღოს ის სერტიფიკატი. ეს ხო კეთდება ჩვენი ჯანმრთელობისთვის, ჩვენი შვილების ჯანმრთელობისთვის და არა თავის მოტყუებისთვის. ამიტომ უმჯობესია ეს ფინანსური დანახარჯი გავწიოთ ავტომობილის მოწაწესრიგებლად, ვიდრე რამდენიმე წლის მერე ფილტვის კიბოს ან რომელიმე სასუნთქი დაავადებების მკურნალობაში დავხარჯოთ. ღმერთმა დაგვიფაროს ყველა, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის ჩვენი რეკომენდაცია, თხოვნა, განწყობა, იმიტომ რომ ეს კეთდება ჩვენი ჯანმრთელობისთვის. კეთილი, დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენი სტუმარი იყო ალიანსი უსაფრთხო საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის გამგეობის თავმჯდომარე ლალიაშვილი.